ამერიკის შეერთებული შტატების მიერ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის უპრეცედენტო მხარდაჭერას შეფასებები მოყვა როგორც აფხაზეთში, ასევე იმ ქვეყნებში, რომელთაც აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებლობას დაუჭირეს მხარი. ამერიკის შეერთებული შტატების 2017 წლის ფინანსურ დოკუმენტს, რომლის თანახმადაც ამერიკისგან ფინანსურ მხარდაჭერას ვერ მიიღებენ ქვეყნები, რომლებმაც აღიარეს აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონების დამოუკიდებლობა, როგორც მოსალოდნელი იყო უარყოფითი შეფასებები მოყვა ოკუპირებულ აფხაზეთში. სოხუმში უკმაყოფილება გამოიწვია დონალდ ტრამპის მიერ ხელმოწერილმა საკანონმდებლო აქტმა, რომელშიც პირველად ჩაიწერა რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციის შესახებ. საქართველოს მხარდამჭერ უპრეცედენტო დოკუმენტს აფხაზეთის დე-ფაქტო რესპუბლიკის ეგრეთ წოდებული საგარეო უწყება გამოეხმაურა. ამერიკის შეერთებული შტატების ახალმა ადმინისტრაციამ ჩიხური გზა აირჩია, ასე აფასებს სოხუმი ტრამპის გადაწყვეტილებას. როგორც ეგრეთ წოდებული საგარეო უწყების განცხადებაშია ნათქვამი, სამწუხაროა, რომ ახალმა ამერიკულმა ადმინისტრაციამ საქართველოს აბსურდული მოთხოვნების მხარდაჭერით ჩიხური გზა აირჩია, რომელიც იწვევს კიდევ უფრო დიდ ბლოკადას და აფხაზეთის საერთაშორისო იზოლაციას. განცხადებაში აღნიშნულია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერები, რომლებსაც მსოფლიოში თავისუფლებისა და ადამიანის უფლებების დამცველებად მიაჩნიათ თავი, პრაქტიკაში ორმაგი სტანდარტების პოლიტიკას ატარებენ და პოლიტიკურ და ფინანსურ ზეწოლას აღდენენ მათთვის არასასურველ სახელმწიფოებზე. ასევე იყენებენ ყველა შესაძლო შეზღუდვასა და სანქციას ამ სახელმწიფოების მოქალაქეების მიმართ. აფხაზეთის ეგრეთ წოდებული საგარეო უწყების განმარტებით საჭიროა იმის გააზრება, რომ მხოლოდ აღიარებასა და სამხრეთ კავკასიაში არსებული პოლიტიკური რეალობის ადეკვატურ აღქმას შეუძლია ხელი შეუწყოს მხარეებს შორის დიალოგს. აფხაზური მხარის განცხადებით, საქართველოში რევანშისტული განწყობების წაქეზება და აფხაზეთის საერთაშორისო იზოლაციის პოლიტიკა მხოლოდ ართულებს ამ მიზნის მიღწევას და აზრს უკარგავს ჟენევის დისკუსიების მონაწილეთა ძალისხმევას, წერია დე-ფაქტო საგარეო უწყების განცხადებაში. ამერიკის მიერ მიღებულმა საკანონმდებლო აქტმა შეაშფოთა ის ქვეყნებიც, რომლებმაც რუსეთის წაქეზებით აფხაზეთის ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობა აღიარეს. მათ შორისაა ნიკარაგუა. აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის აღიარება ძვირად დაგვიჯდება. ჩექმების დიპლომატიის გამო ფასის გადახდა მოგვიწევს. ასეთი სათაურებით არაერთი სტატია დაიწერა ნიკარაგუაში გამომავალ ერთ-ერთ ოპოზიციურ გაზეთში. გამოცემა ლა პრენსა აკრიტიკებს ნიკარაგუას ხელისუფლებას და წერს, რომ მსოფლიოს 4 სახელმწიფოდან ნიკარაგუა ერთ-ერთია, რომელსაც საქართველოს სეპარატისტულ რეგიონებთან დიპლომატიური ურთიერთობა აქვს დამყარებული. ორივეს დამოუკიდებლობის აღიარება დანიელ ორტეგას მთავრობის მმართველობის დროს მოხდა და ამ კანონს აუცილებლად მოყვება არასასურველი შედეგები ქვეყნისთვის. როგორც სტატიაშია აღნიშნული, დანიელ ორტეგამ უნდა აირჩიოს გააგრძელებს თუ არა თანამშრომლობას ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რომელიც ნიკარაგუას ყველაზე მნიშვნელოვანი სავაჭრო პარტნიორია. რუსეთს არანაირად არ შეუძლია ამერიკის შეერთებული შტატების ჩანაცვლება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ და სავაჭრო სივრცეში. შესაბამისად, ხელისუფლებას მოუწევს განსაზღვროს, რომელია მისთვის უკეთესი რუსეთთან ეკონომიკური კავშირები თუ ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ამბობს საერთაშორისო სამართლის ექსპერტი ჯეისონ პობლეტე. მისი თქმით, ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატების მიერ მიღებული გადაწყვეტილება პირდაპირ ეფექტს მოახდენს იმ კანონის პოლიტიკურ მხარდაჭერაზე, რომელიც კონგრესში უნდა განიხილონ და რომელიც ნიკარაგუასთვის დახმარებას და ინვესტიციებს ითვალისწინებს. ექსპერტის განმარტებით, დანიელ ორტეგას მიერ გატარებულმა საგარეო პოლიტიკამ და მისმა ნაბიჯებმა ნიკარაგუელი ხალხი მძიმე სიტუაციაში ჩააგდო. ნაცვლად იმისა, რომ პრეზიდენტმა ურთიერთობა განამტკიცოს ამერიკის შეერთებულ შტატებთან, მის ინტერესს მხოლოდ ისეთი ქვეყნები წარმოადგენენ, როგორებიცაა რუსეთი და ირანი. როგორც სტატიაშია აღნიშნული, ნიკარაგუას ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრის ხელმძღვანელის ვილმა ნუნესის თქმით, პრეზიდენტმა დანიელ ორტეგამ თავისი უპასუხისმგებლო მოქმედებით აღიარა რუსეთის მოკავშირე ორი სეპარატისტული რეგიონი და საკუთარი ქვეყანა ეკონომიკურ იზოლაციაში მოაქცია. ფაქტია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების კანონის მოქმედება და მის საფუძველზე მიღებული თეთრი სახლის გადაწყვეტილება ნიკარაგუაზეც გავრცელდება. რაც ვილმა ნუნესის თქმით, საფრთხეს უქმნის ამერიკის კონგრესში განსახილველ კანონს, რომელიც ნიკარაგუასთვის დახმარებას და ინვესტიციებს ითვალისწინებს. ქართველი ექსპერტები მიიჩნევენ, რომ იმ ქვეყნებს, რომლებმაც აღიარეს აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონების ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობა, შეშფოთების საფუძველი ნამდვილად აქვთ. თავის მხრივ ეს საკანონმდებლო აქტი საქართველოსთვის ბერკეტია არაღიარების პოლიტიკის გასაძლიერებლად.
იმ ქვეყნებს, რომლებმაც უკანონოდ აღიარეს აფხაზის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობა, მათ რა თქმა უნდა დაარღვიეს საერთაშორისო სამართლებრივი ნორმები, აქედან გამომდინარე ამერიკის შეერთებული შტატების მიერ მიიღებული გადაწყვეტილება, რომ ისინი ვერ მიიღებენ ამერიკულ დახმარებას, აღნიშნული ქვეყნები ბუნებრივად წარმოადგენს ასე ვთქვათ შეშფოთების საგანს ისეთ ქვეყნებში, როგორც არის ნიკარაგუა, როგორც არის ნაურო და ვენესუელა, განსაკუთრებით აღნიშნული ეხება ნაურუს და ნიკარაგუას, ვენესუელას შეძლებს ვთქვათ ნავთობდიდარია და ნაკლებად დამოკიდებული ეკონომიკურად ამერიკის შეერთებულ შტატებზე, თუმცა ბუნებრივია აღნიშნული ასე ვთქვათ დადგენილება ასევე გახლავთ ამ შემთხვევაში პრეცედენტი იმისა და სამაგალითო იქნება ვთქვათ იმ სხვა ქვეყნებისთვის, რომლებმაც შესაძლებელია მომავალში ვთქვათ განიხილონ აფხაზეთის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის ცნობა. აქედან გამომდინარე ბუნებრივია, რომ აღნიშნული პროცესის, ანუ ვთქვათ აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის შემდგომი დამოუკიდებლობის ასე ვთქვათ აღიარება სხვადასხვა ქვეყნების მიერ არ იქნება ნავარაუდები. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის გადაწყვეტილების შემდეგ ამერიკული მხარე აგრძელებს საქართველოსადმი ღია მხარდაჭერას და ამის დასტური იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტი ამერიკაში. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში იან კელი პრემიერ-მინისტრის ვიზიტის შეფასებისას აცხადებს, რომ გიორგი კვირიკაშვილის ვაშინგტონში უმაღლეს დონეზე გამართული შეხვედრები საქართველოსადმი მხარდაჭერის კიდევ ერთი ნათელი დადასტურებაა. ფანტასტიკური ვიზიტი შედგა. პრემიერ-მინისტრი საქართველოს ბრწყინვალე დამცველი იყო. მან ილაპარაკა როგორი ღიაა საქართველოს ბიზნესისთვის. ის ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის უმაღლეს დონეზე მიიღეს პრეზიდენტის, ვიცე-პრეზიდენტის კაბინეტის 3 მდივნის ჩათვლით. ასევე იყვნენ ძალიან მნიშვნელოვანი სენატორები, რაც კიდევ ერთი ნიშანი იყო, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს მისი რეფორმების გატარების გზაზე. ასევე იყო აღიარება, რომ საქართველოს ძალიან რთული სამეზობლო აქვს და ჩვენ მის გვერდით ვდგავართ. საქართველოსადმი მკაფიო მხარდაჭერის დადასტურება ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის მიერ საქართველოს პრეზიდენტისთვის გამოგზავნილი წერილი. თეთრი სახლის ლიდერი გიორგი მარგველაშვილს საქართველო-ამერიკის დიპლომატიური ურთიერთობების 25 წლის თავს ულოცავს. ბატონო პრეზიდენტო, ჩვენი ქვეყნების დიპლომატიური ურთიერთობის 25 წლის იუბილესთან დაკავშირებით სურს გადმოგცეთ თქვენ და ქართველ ხალხს ჩემი გულთბილი სურვილები და გამოვხატო გულწრფელი მადლიერება ჩვენი ხანგრძლივი მეგობრობისა და თანამშრომლობისათვის. ჩვენი პარტნიორობის საუკუნის პირველ მეოთხედში ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და საქართველომ შექმნეს მჭიდრო ტრანსატლანტიკური კავშირი. ჩვენ ვიზიარებთ საერთო ღირებულებებს და მათ დასაცავად რთულ ვითარებაში ყოველთვის ერთად ვდგავართ საერთაშორისო ტერორიზმისა და რეგიონული არასტაბილურობის წინააღმდეგ. ამერიკის შეერთებული შტატები მხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას საერთაშორისოდ აღიარებულ საზღვრებში. ჩვენ ასევე მხარს ვუჭერთ საქართველოს უფლებას თავად განსაზღვროს საკუთარი მომავალი. საქართველოს დამოუკიდებლობა და დემოკრატია მსოფლიოსათვის კვლავ შთამაგონებელია. მე და ჩემი ადმინისტრაცია მოუთმენლად ველით თქვენთან და საქართველოს მთავრობასთან მომავალ თანამშრომლობას, საერთო ღირებულებებისა და ჩვენი ქვეყნების კეთილდღეობის განვითარებისათვის.